შემტევები ქმნიან თავისუფალ სივრცეს, რომელშიაც ხტომელი იღებს ბურთს. ბურთის მიმღები ხდება იმ ზონაში, სადაც მოწინააღმდეგეები არ არიან. ვაიძულოთ მოწინააღმდეგე გადაადგილდეს და გაგვითავისუფლოს ზონები. როდესაც არც ერთი მოთამაშე თავისუფალი არ არის, ბურთის მოგება გაცილებით უფრო ძნელია. თუ მხტომელი თავისუფალია მეურვისაგან, მას შეუძლია ადგილიდან ახტის. ამ შემთხვევაში შემტევები თანაბრად არიან განლაგებული 15-იან და 15-მეტრიან ხაზებს შორის. მათი მოძრაობა ახდენს მცველების დაფიქსირებას ორ ზონაში და მხტომელი ბურთს განთავისუფლებულ სივრცეში იღებს. თუ მხტომელი თავისუფალია მეურვისაგან, მას შეუძლია ადგილიდან ახტის. წითელი მხტომელი თავისუფალია, რადგან იგი თავის მოწინააღმდეგეზე წინ დგას. წითელი მხტომელი ხტება იმ ადგილიდან, სადაც დგას. ამ შემთხვევაში წითელი მხტომელი და მისი ამწევები მოძრაობენ, რათა განთავისუფლდნენ მოწინააღმდეგის ბლოკისაგან. შეგვიძლია შევიმუშაოთ სტრატეგია, რომელიც თავისუფალი ზონების შექმნის საშუალებას მოგცემს. შემტევი გუნდის მოთამაშეების წინასწარ მომზადებული მოძრაობა გაურკვევლობას თესავს დამცველებში და კონკრეტულ ზონებში აფიქსირებს მათ. ამ შემთხვევაში მხტომელთა ბლოკი იღებს პოზიციას დამცველებისაგან თავისუფალ ზონაში. მხტომელი თავისუფალია და შეუძლია სპონტანური ნახტომი განახორციელოს. მნიშვნელოვანია, რომ მხტომელმა გადაადგილებისას წონასწორობა შეინარჩუნოს. მოკლე და სწრაფი ნაბიჯები, ძირითადად ფეხის თითებზე, ხელები აქტიური. ვარჯიში გადაადგილების ხარისხის დასაუმჯობესებლად, შავი მოთამაშე ცდილობს სარკისებურად გაიმეოროს წითელი მოთამაშის მოძრაობა. ბურთის წინ მოგებისათვის მხტომელმა ნახტომისას წინ უნდა იმოძრაოს. ხტომელი ყოვნის გარეშე უნდა ახტის.
ხელები რაც შეიძლება წინ თვალების სიმაღლეზე. ეს საშუალებას იძლევა მოწინააღმდეგისაგან შორს მოვიგოთ ბურთი. უკან მოძრაობისას ნახტომი სრულდება ყოვნის გარეშე. ხელებს სწრაფად წევთ მაღლა, ბურთის დაჭერა ხდება თავს ზემოთ. მოთამაშე იწყებს ნახტომს ახტომის ზონაში მისვლისთან. ამ შემთხვევაში, როგორც კი მარცხენა ფეხი მარჯვენას გაუთანაბრდება. ხელნებისა და მკლავების მუშაობა ძალზედ მნიშვნელოვანია. ხელნები უნდა მოუხაროთ სამიზნის მიმართულებით. ბურთს თითებით უნდა შევეხოთ. თითები თავისუფლად, ბურთი ოდნავ ეხება ხელის კუბებს. შეიძლება ხტომელი აწეულ მდგომარეობაში ვამუშაოთ ბურთის მეტნაკლები კონტაქტით ხელით. დაწყებული ორი ხელით დაჭერიდან სწრაფ ჩამოგდებამდე. ჰუკერი ცვლის აგდების ტრაექტორიას. ნაბიჯი მიდგმით. მოძრაობისას ფეხებს არ ვაჯვარედინებთ. გადაადგილებისას ფეხები მუხლებში მოყრილია და წელი ჩაზნექი. ამ წევი უყურებს მხტომელის ფეხებს. მნიშვნელოვანია მხტომელის კომუნიკაცია ამ წევებთან მოძრაობის მიმართულების ცვლის დროს. ამ წევმა უნდა დაიცვას დისტანცია, რათა არ შეუშალოს ხელი მოძრაობაში ხტომელს. ხტომელს შეუძლია დაეხმაროს ამ წევს საჭირო დისტანციის დაცვაში თავზე ან მხარზე ხელის დადებით. ამ წევებმა პირველ რიგში უნდა უზრუნველყონ ფეხების სწორი პოზიცია, რაც შეიძლება ახლოს ბალიშთან. წევი დგამს ბალიშის მხარე ფეხს ბალიშთან, აკეთებს ნახევარბრუნვას და დგამს მეორე ფეხს. აწევის მოძრაობა ფეხებიდან იწყება. მოთამაშეებს უნდა ჰქონდეთ შეგრძნება, რომ მხარად დგანან მიწაზე. ხტომელმა უნდა იმოძრაოს წინ ამ წევისაკენ. წინა ამ წევი იყენებს ხტომელის იმპულსს მის ასაწევად. ხელის ჩავლება ხდება მუხლებს ზემოთ. ამ წევმა შესაძლოა უკან დაიხიოს იმპულსის შესარბილებლად. უკანა ამ წევი შეიძლება ჩაერთოს პროცესში წინა ამ წევის შემდეგ. ამ წევები უყურებენ ხტომელის ფეხებს. ისინი რაც შეიძლება სწრაფად უნდა მიუახლოვდნენ მას. უკანა ამ წევს იდაყვები ერთად და ხელის მტევნები თვალების დონეზე უნდა ჰქონდეს. ხტომელი მის ხელებს დუნდულის ქვედა ნაწილით უნდა დაეყრდნოს. ამ წევმა აწევის მოძრაობა ფეხებით უნდა დაიწყოს. ორივე ამ წევს მოძრაობის დასრულებისას ხელები და ფეხები ბოლომდე გამართული უნდა ჰქონდეთ. ხტომელმა სხეული უნდა დაძაბოს. ამ წევები ახლოს უნდა იდგნენ მათთან. მათ უნდა უზრუნველყონ ხტომელის სტაბილურობა ჰაერში და მისი უსაფრთხოდ დაშვება. მნიშვნელოვანია, რომ ამ წევები რაც შეიძლება სწრაფად მიუახლოვდნენ ხტომელს. ახტომა წინსწრებით უნდა დაიწყოს. ხტომელმა ბურთი თავს ზემოთ უნდა დაიჭიროს და მუდმივად უნდა ხედავდეს თავის ხელებს. ვარიანტი, როდესაც ამ წევები აწეულ ხტომელთან ერთად გადაადგილდებიან.
ბურთს სწორხაზოვანი ტრაექტორია უნდა ჰქონდეს, იგი სწრაფად უნდა მიფრინავდეს სამი ზნისაკენ, ანუ ხტომელის ხელებისაკენ. ბურთს დაკიდებული ტრაექტორია უნდა ჰქონდეს, ჰუკერმა ბურთი უნდა შემოაგდოს, როდესაც ხტომელის ფეხები მიწას მოსწყდება. ბურთის ტრაექტორია ოდნავ მრუდი უნდა იყოს, როგორც უკან მოძრაობისას. ჰუკერმა ბურთი უნდა შემოაგდოს მანამ, ვიდრე ხტომელი მაქსიმალურ სიმაღლეს მიაღწევს. ჰუკერმა უნდა იმუშაოს სიზუსტეზე, მაგრამ ამავე დროს უნდა დახვეწოს შემოგდების ტექნიკა. პირველი ვარჯიში, რომელიც მოძრაობის დახვეწაში დაგვეხმარება. ბურთი ვერტიკალურად უნდა მოძრაობდეს და რაც შეიძლება სწრაფად ტრიალებდეს დიდი ღერძის გარშემო. ყურადღება უნდა მიექცეს, რომ მიდაყვები რაც შეიძლება მაღლა და მჭიდროდ ქონდეს. მოძრაობის დასრულებისას ხელები ვერტიკალურად და მტევნები მოხრილი. იმისთვის, რომ მოთამაშე უფრო მეტად კონცენტრირდეს მოძრაობის სწორ შესრულებაზე, თხოვოთ ვარჯიში თვალდახუჭულმა შეასრულოს. მეორე ვარჯიში ძირითადი ფაქტორებია: მოძრაობა დავიწყოთ მუხლების მიწაზე დაჭერით, სხეული დავძაბოთ, მენჯი წინ, წელში არ მოვიხაროთ. მოძრაობის დასრულებისას იდაყვები თვალების დონეზე, რაც შეიძლება ახლოს ერთმანეთთან. ხელები გამართული, მტევნები მოხრილი. რამდენიმე ვარიანტი. მოთამაშე ხუჭავს თვალებს ჰუკერსა და ბურთის მიმღებს შორის, დგას მოთამაშე საკონტაქტო ფარით, თავს ზემოთ. ვარჯიში სიზუსტეზე. ყოველი შემოგდების წინ მოთამაშე აკეთებს გარბენს და აზიდვას. მოთამაშე ზრდის მანძილს ყოველი შემოგდების შემდეგ. მესამე შემოგდების შემდეგ მოთამაშე ამცირებს მანძილს სამი ზნემდე. ბოლო ვარჯიში. აქაც მოთამაშე ყოველი შემოგდების წინ აკეთებს გარბენსა და აზიდვას. იგი აგდებს ხტომელზე, მანძილი მასსა და ხტომელს შორის იზრდება ყოველი შემოგდების შემდეგ. რომ გავზარდოთ ჰუკერის წარმატების შანსი, ყურადღება მიაქციეთ, რომ ხტომელთა ორ ბლოკს შორის საკმარისი მანძილი იყოს.